გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და წავიდა. მოდი ავირჩიოთ ჩვენი საყვარელი სასმელები. პეფსი, ნუ ისე რა, არც ძალიან მიყვარს, მაგრამ არც ცუდია. გამოიწერე აუცილებლად რომ არ დამკარგო და შემდეგ ნაწილში 500 ლაიქის მერე გავაკეთებ აუცილებლად კიდევ ერთხელ. შემდეგი ნაწილი 500 ლაიქის მერე მოდი გავაკეთოთ პირიქით. ანუ ყველაზე ძალიან რაც არ მომწონს იქნება პირველზე. კოკა-კოლა მეორეზე. ფანტა. აი ესეთი კლასიკური ფანტა მიყვარს ძალიან მესამეზე. Mountain Dew ბავშვობის გემო მიყვარს მეხუთეზე, კი. შვეფსი არ გამისინჯავს. სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი. სპრაიტიც ძალიან მიყვარს, სადღაც აი კოკა-კოლა, ფანტა და სპრაიტი სადღაც ერთად. ენერგეტიკები არ მიყვარს, არ გამისინჯავს. არა, ალბათ გამისინჯავს, მაგრამ ნუ არა, საერთოდ არა. ვაფშე. აი არანაირად ჩემ გემოვნებაში არ ჯდება. ესეც მერვეზე. დოქტორ პეპერიც მიყვარდა როდისღაც, მაგრამ რა თქმა უნდა პირველზე არ დავსვამ. სხვა ადგილი რო ყოფილიყო ცოტა ზემოთ დავსვადი, მაგრამ მეშვიდე მოვავსე, ახლა მეტი არა მაქვს და 7-Up-იც, აუ 7-Up-იც კარგია. სპრაიტს მაგონებს, მაგრამ მაინც ცოტა განსხვავებული გემოა. აი როგორც ფანტა და მირინდა, როგორც კოკა-კოლა და პეფსი, უფრო ჯერ სპრაიტი და მერე 7-Up-ი სავარაუდოდ, მაგრამ ეხლა რატომღაც პირველზე აღმოჩნდა. კარგი, ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა შენიც გამოიწერე აუცილებლად და 500 ლაიქის მერე შევხვდებით დროებით.